მაგალითად, არჩევნებამდე რო სხვანაირად მისულიყავი და 4-5-65 არ გვეძახა, უკეთესი იქნებოდა. არჩევნების მერე ის გიჟობები არ ყოფილიყო და ესენი პარლამენტში შესულიყო ოპოზიცია და თანმიმდევრულად მომზადებულიყო თბილისის არჩევნებისთვის და ემოციას კი არ აყოლოდა. არამედ მოდით ახლა შევარჩიოთ ისეთი ადამიანი, რომელიც არც ერთი ჩვენთაგანის არ არის და მოდი რაღაცა ვქნათ, რომ არჩევნები ეს ყოფილიყო უკეთესი იქნებოდა. დაჭერამდე სანამ მივიდოდა საქმე, მისულიყვნენ და კომისიაზე დაეფარებინათ სახე, დაეფარებინათ. ტრიბუნა კი არა კაცო, უნდა მისულიყვნენ და უნდა დაეფარებინათ სახეზე, რომ ხო, ანუ გამოეყენებინათ ტრიბუნა. ხო, რა თქმა უნდა, ეს უნდა ყოფილიყო ფიზიკურად, იმიტომ რომ თუ ციხეში ჩაჯდომაზე და მაგაზე მიდიხარ, მაშინ შენი ნებით არ უნდა მიხვიდე ბორკილი დამადეო. მაშინ წინააღმდეგობა უნდა გაუწიო, ხო ასეა. ან ნუ რავი, რატო იმუქრები, რომ დაგამხობო? მე შენ დაგამხობ და შიმშილობას ვიწყებ, ჩემი აზრით არ არის ერთმანეთთან შესაფერისი. იმიტომ რომ თუ შიმშილობას იწყებ ადამიანს რაღაცას თავს აცოდებ, ამბობ რომ აი მე სხვა არაფერი არ შემიძლია, უძლური ვარ. სისტემის უკიდურესი ფორმა, უძლური ვარ, ამიტომ აი ვამოწმებ ხალხის წინაშე შენ რამდენად კაცმოყვარე ხარ, მიდიხარ თუ არა ჩემ სიკვდილზე. და მეორე მხრივ რევოლუცია გამოსავალი ამბობ. ეს ორი რაღაცა ერთმანეთთან როგორ არის თავსებადი? თუ რევოლუცია და ის რა ქვია გამოსავალი, მაშინ ანუ მაშინ ხო სხვა რამეა გასაკეთებელი. თუ რევოლუცია არ არის გამოსავალი და რაღაც სხვას აკეთებ და ფიქრობ რევოლუციის ძალა არა გაქვს ჯერ, მაშინ იდეაზე უნდა იმუშაო. და იდეაზე მუშაობა კი არა, იმ ხალხმა ვინც ციხეში ზის, აკრძალა საკუთარ ტელევიზიებში იდეაზე მუშაობა.